დღეს ჩვენთან პატარა ლამაზი ქორწილია ის შემთხვევაა როცა ატარძალია გერმანელი და სიძია ქართველი მართალია არ ცხოვრობენ თბილისში მაგრამ საქორწილოდ არიან ჩამოსულები თეთრი და ვარდისფერიო ბრძანა პატარძალმა და იყოს თეთრი და ვარდისფერი რა გავჭირება ყვავილი გვაქვს ეხლა ამ სეზონზე ყვავილი ბევრია და შედარებით იაფით ღირს მე მგონი რომ ლამაზი საღამო გამოგვივა ერთადერთი რაც ნამდვილად გავაკეთეთ და კარგად გამოგვივიდა ეტყობა დამკვიდრდა მოდა შემოვიდა ასეთი რომ ყველა თებში იყოს სხვადასხვანაირი და რა თქმა უნდა ეს არაა ჩვენთვის ძნელი რომ სულ ყველა თებში რომლითაც გავშალეთ სუფრა იქნება სხვადასხვა ხელის მოწერის ცერემონია უკვე ქონდათ ეხლა ფოტოსესია აქვს ბაღში იღებენ ფოტოებს ორი გერმანელი ფოტოგრაფი მუშაობს და ვფიქრობ რომ კარგი ფოტოები გამოვა ყვავილები გავაკეთე სამზარეულო მზადყოფნაშია და მეტი რაღა დაგვრჩა სიძეს და პატარძალს ველოდებით 6 საათზე გური და მისი ბიჭები მღერიან და კარგი ქართული სუფრა იქნება დიდი ქორწილი არ არის სულ 70 სტუმარია ლამაზი თეთრი და ვარდისფერი ყვავილით შემკობილი სუფრა გვაქვს ხელი უკვე მოაწერეს და მე მგონი ჯვარიც დაიწერეს რა თქმა უნდა გახარებული ვარ და სიხარულს უსურვებ ბედნიერებას უსურვებ ულრიკეს და ჩვენს გიორგის მე გოგოც ძალიან მომწონს და ბიჭიც ძალიან მომწონს იმიტომ რომ კარგი ოჯახია და საყვარლები არიან შარშან ამ დროს დავგეგმეთ აქ ნახეს ჩვენთან ქორწილი და ძალიან მოეწონათ ქართული ქორწილი და იქ უკვე ქონდათ ქორწილი ახლა გადაწყვიტეს აქ ჩვენთან გადაიხადა რომ ბედნიერები და გახარებულები იყვნენ მე არ მიყვარს ცოტა მირჩევნია ბარაქიანად რომა ყვავილიც და საჭმელიც ხოთა შორის კი ავითომ ძველმოდური მაგრამ მაინც ყვავილი არ ჯობია გიორგინებს სიბდღვიალით სიდიდით სიკაშკაშით რა ვიცი თან მოგრძალებულია და თან ძალიან ბდღვიალა ნაზიფერი აქვს ნახე რა სინაზე და სინარნარია ძველი ჯიშია საკმაოდ თეთრი გიორგინები ცოტა იისფერი გულით ძალიან უხდება თუ ლამაზათაა გაწყობილი და ლამაზათაა გაშლილი ლამაზია კარგი გამოდის ნახე რა სილამაზია თეთრი ფლოქსები იისფერი წინწკლებით ნახე ესეც რა სილამაზე გამოდის ჩალაგებული წყალს რომ კარგად აიღებს იქნება ფუშფუშა ერთი კვირა არ გაქანდება ისეთი ლამაზი და კაია ნახე უხდება წყალი რო ჩანს ახლა ამაში მინიატურულ ვარდებს ჩავაწყობ ნახე ესეც რა კარგია ქართულია